მოდი ამ ვიდეოში გავეცნოთ სეისმურ ტალღებს. სეისმური ტალღები. და სეისმური ტალღები საინტერესო არის ასე ცალკეც რომ განვიხილოთ, მაგრამ დამატებით იმიტომ არის საინტერესო, რომ სეისმური ტალღების მეშვეობით გავარკვიეთ დედამიწის სტრუქტურა. რასაც წინა ვიდეოებში ნახავდით ალბათ. და სეისმურ ტალღებს როცა ვახსენებთ, ძირითადად ასოცირდება ხოლმე მიწისძვრასთან. მიწისძვრა. და პრინციპში მიწისძვრა სწორედ ეგაა, რასაც ჩვენ მიწისძვრას უწოდებთ, არის სეისმური ტალღების გავრცელება, ხო, დედამიწაში, მიწაში. მაგრამ მიწისძვრის გარდა სხვა რაღაცებსაც შეუძლია აღძრას სეისმური ტალღები, მაგალითად, თქვა ძლიერ აფეთქებას. აფეთქება. ანუ რამე რაც დიდ ენერგიას გადასცემს მიწას და აღძრავს სეისმურ ტალღებს. ორი ტიპის სეისმური ტალღა გვაქვს, ну, თავარი კლასიფიკაციით. ანუ ორი ჯგუფია. ერთი არის ზედაპირული და მეორე არის მოცულობითი. ინგლისურად მოცულობითის ნაცვლად ამბობენ ხოლმე body waves, ანუ მთელ სხეულში ვრცელდება სკოლის ხმობენ. მოცულობითიც მაგას ნიშნავს, რომ მთელ სივრცეში ვრცელდება, ანუ რომ განიხილო რაღაც ნაწილი მიწის, ან რაიმე მყარი სტრუქტურის, ან ნებისმიერ ნაირი სტრუქტურის პრინციპში, მთელ მოცულობაში ვრცელდება და არა მხოლოდ ზედაპირზე. და სწორედ მოცულობითი ტალღებით დავინტერესდებით უფრო, ჩვენთვისაც უფრო საინტერესოა, თუმცა ზედაპირულზე შეგვიძლია ორი სიტყვა ვთქვათ. გვაქვს რეილეის ტალღები და გვაქვს ლიავის ტალღები და ანუ განსხვავება ჩანს, ხო? გავრცელების მიმართულება ორივე შემთხვევაში რომ ავიღოთ აქ მარცხნიდან მარჯვნივ, რეილეის ტალღების შემთხვევაში, ну, ორივე შემთხვევაში გავრცელების მიმართულების მართობულად გვექნება ეს ტალღები. ოღონდ ერთ შემთხვევაში, ანუ რეილეის ტალღების შემთხვევაში გვექნება ზემოთ ქვემოთ მოძრაობა, ხო? ანუ აი ეს თქვათ ეს თუ მიწა არის, მაშინ მიწა მოძრაობს ზემოთ ქვემოთ და ტალღა ვრცელდება, ну, მარცხნიდან მარჯვნივ და მეორე შემთხვევაში ისევ აქედან მარჯვნივ თუ ვრცელდება თუ დაუკვირდებით, ესე იგი აქეთ თუ ვიყურებით ჩვენ გავრცელების მიმართულებით, მაშინ ლიავის ტალღებს თუ შევხედავთ, ჩვენგან მარცხნივ შემდეგ აქეთ მარჯვნივ, ხო? მარცხნივ მარჯვნივ. ანუ ესე იგი ასეთი ტიპის არის ზედაპირული ტალღები. ახლა რაც შეეხება მოცულობით ტალღებს, აქ კიდევ განასხვავებენ ორ ტალღას, ორი ტიპის ტალღას, აი აქ გვაქვს ეგენი. არის P ტალღები, ესე იგი P ტალღა. რაც ინგლისურად მოდის primary-დან, ანუ სიტყვა primary, რაც მთავარს ნიშნავს, ან პირველს, სანამ ეს არის P ტალღა. და მეორე არის S ტალღა, ანუ secondary, ხო, ან მეორეული, მეორადი, მეორე ხარისხოვანი S ტალღა. ახლა P ტალღა საინტერესო არის იმით, რომ ვრცელდება როგორც აირში, ისევე სითხეში, სითხე და ასევე მყარ სხეულშიც, ხო? მყარი. ანუ სამივე ტიპის თან მოცულობითია მიაქციოთ ყურადღება, ანუ სამივე აგრეგატული მდგომარეობის გარემოში ვრცელდება. და ძირითადი იდეა რა არის P ტალღის? აი აქ ილუსტრაცია გვაქვს მოცემული ამის. მოდი ცოტა ჩავწევ ამ ყველაფერს და მეც ვეცდები, გავაკეთო მსგავსი ილუსტრაცია. ესე იგი, თუ წარმოვიდგენთ, რომ აი გვაქვს რაღაც თქო ქვა, მაგალითად. როგორც აი აქ არის დახატული. და ქვემოდან თუ დავარტყით, ხო, ესე იგი ეს არის ჩვენ ქვა და ქვემოდან დავარტყით თქვათ ჩაკუჭი, როგორც აქაა ნაჩვენები. მაშინ რაც მოხდება ამ დარტყმის შედეგად არის, რომ აი ამ ქვედა ფენას შეკუმშავს ეს დარტყმა, ხო? იმიტომ რომ აქ რა მოლეკულებიც დახვდება, ეგენი წაინაცვლებენ და ეჯახებიან ზედა მოლეკულებს და რაღაც მცირე დროით აქ იქნება უფრო მკვრივად ჩალაგებული მოლეკულები, მაგრამ რაღაც დროის შემდეგ და ну, ილუსტრაციაზეც გვაქვს აქ, რა ხდება? პირველი მოლეკულებსაც დაეჯახა, ეგ მოლეკულები თავის მხრივ დაეჯახებიან სხვებს და დაუბრუნდებიან საწყის ადგილს, მერე ისინი სხვებს დაუბრუნდებიან საწყის ადგილს და რეალურად რაც გამოვა არის, რომ პირველი დარტყმის შემდეგ აქ თავიდან რა მოლეკულებიც დაგხვდა, ერთხელ წაინაცვლებენ ზედა ფენას და არტყამენ და დაუბრუნდებიან თავის ადგილას, მერე მომდევნო ფენაც იგივეს იზამს და შედეგად თვითონ ეს შეკუმშვა გავრცელდება აი ამ სხეულში და ეგ არის ტალღა, ხო? და ეგ არის P ტალღა. და თუ დაუკვირდებით, მთავარი განსხვავება P ტალღასა და S ტალღას შორის ის არის, რომ P ტალღა ვრცელდება ტალღის გავრცელების მიმართულებით. ან ცოტა დამაბრუნებლად თუ ჟღერს ეგ, მოლეკულების რხევა ემთხვევა ტალღის გავრცელების მიმართულებას. ანუ აი, აქ რომ განვიხილო რაღაც, თქვა პირველი ფენა რომ ავიღო, ხო, მოლეკულების. როცა დავარტყით, წავიდა ცოტა ზემოთ, დაეჯახა სხვა ფენას და დაუბრუნდა ისევ თავის ადგილს.
და ეს რხევა იმავე მიმართულებით ხდება, რა მიმართულებითაც გავრცელება ხდება ტალღის. და ამისგან განსხვავებით, თუ ავიღებთ ეს ტალღებს და აღსანიშნავი ფაქტი არის, რომ ეს ტალღები ვრცელდება მხოლოდ მყარში. ეს ტალღები, ესე იგი, ვრცელდება მხოლოდ მყარში და თუ დაუკვირდებით, როგორი არის ეს ტალღები, აი ნაჩვენებია ისო, გვერდიდან დავარტყით, თქვა ჩაკუჩი აი ამ რაღაც ქვას. ესე იგი, ეგ რას გამოიწვევს? გვაქვს ისევ რაღაც ქვა. და თუ დავარტყით, აი აქეთ ამ ხრიდან, მაშინ აქ არსებულ პატარა ფენას წავანაცვლებთ. და ელასტიურობა გააჩნია მყარ სხეულს, ამიტომ ეს ფენა რომ წანაცვლდა, ეს თან წაიყოლებს რაღაც დონეზე მომდევნო ფენას. და შემდეგ რაც მოხდება, არის რომ ეს ფენა, ქვედა ფენა რომ წაინაცვლებს, ბოლოს ისევ დაუბრუნდება თავის ადგილს, მოდი სხვა ფერით გავაკეთებ, ცოტა უკეთ გამოჩნდეს. ეს ფენა წაინაცვლებს, მაგრამ ელასტიურობის გამო დაუბრუნდება თავის ადგილს, მაგრამ ჯერ ამ დროს ამ ფენას ბოლომდე წამოსვლა არ დაუმთავრებია აქეთ და წამოვა აქეთ. და აქეთ რომ წამოვა, ისევ თავის მხრივ წამოიყოლებს კიდევ მომდევნო ფენას. შემდეგ აი ეს მეორე ფენა დაუბრუნდება უკვე თავის ადგილს, ამ დროს მესამე ფენა არის უფრო წინ და წამოიყოლებს მომდევნო ფენას და ასე შემდეგ, ანუ რაღაც დროის შემდეგ თუ დაუკვირდებით, რაღაც აი აქ გვექნება მაგალითად აი ეს დეფორმაცია გავრცელებული ამ სხეულში. ნუ ცუდად დავხატე ახლა, მაგრამ იდეა ეგ არის, ხო? აი აქაც აქ გაცილებით უკეთაა ნაჩვენები. და აქ თუ დაუკვირდებით, გავრცელების მიმართულების, ანუ ტალღის გავრცელების მიმართულების მართობულად ხდება რხევა, ხო? ანუ მარცხნივ, მარჯვნივ. აი თქვაც, რაღაც ეს მარცხნივ არის, ნუ აქ კარგად არჩანს პრინციპში, აი უკეთესი არის ეს მარჯვნივ, ეს მარცხნივ, ასე შემდეგ. ანუ ვრცელდება ზემოთ ამ ილუსტრაციაზე და ამ დროს მაგის მართობულად მიმდინარეობს გავრცელება ამ ეს ტალღის. და ეს ტალღა, როგორც თქვით, მხოლოდ მყარში ვრცელდება. შეიძლება უცებ გაგიჯდეთ კითხვა, რომ მოიცა, ანუ წყლის ზედაპირზეც ხომ მინახავს მსგავსი რაღაც, ანუ ესე იგი წყალში ხომ ვრცელდება, მაგრამ ეგ არის ზედაპირული ტალღები, როგორც აი აქ აღხსენით და მაგაზე არ ვსაუბრობთ. ვსაუბრობთ მთელ სხეულში, მთელ მოცულობაში გავრცელებულ ტალღებზე. ახლა საინტერესო არის ისიც, სხვათა შორის, რომ პეტალღა უფრო სწრაფია ვიდრე ეს ტალღა და პირველი, როცა მიწისძვრა ხდება, ვაფიქსირებთ პეტალღას და შემდეგ მოდის ეს ტალღა, რომელიც უფრო დამანგრეველია ვიდრე პეტალღა, ასე რომ რაღაც მცირე დრო გვაქვს ხოლმე იმისთვის, რომ წინასწარ ვიცოდეთ, რომ მიწისძვრა არის. თან, რადგან ამათი, ანუ რადგან ესენი სხვადასხვა სისწრაფით ვრცელდებიან და თან შეგვიძლია ვთქვათ, აი აირში მაგალითად პეტალღა ვრცელდება, ну, герис цичкарит, რაც არის დაახლოებით 330 მეტრი წამში, სითხეში დაახლოებით 1500 მეტრი წამში და მყარ სხეულში, აი მაგალითისთვის რომ განვიხილოთ გრანიტი, ძირითადი შემადგენლობა დედამიწის ქერქის გრანიტია, დაახლოებით 5000 მეტრი წამში, ანუ ესე იგი დაახლოებით 5 კილომეტრი გამოდის წამში, ხო? ეგეთი სიჩქარე აქვს. და რადგან სხვაობა არსებობს პეტალღის და ეს ტალღის სიჩქარეებს შორის, ასევე შეგვიძლია დავადგინოთ ამის გამო ეპიცენტრი სად იყო იმ მიწისძვრის, რომელმაც გამოიწვია ნუ ეს ტალღები, ანუ სად იყო ეპიცენტრი მიწისძვრის. და სანამ დავამთავრებთ ამ ვიდეოს, ალბათ კარგი აზრი იქნება ცოტა უფრო კეთესი ილუსტრაცია გავაკეთოთ იმის, სითხეში რატომ არ შეიძლება გქონდეს ეს ტალღა. Ну, ცოტა ისე ინტუიტიური კუთხით რომ შევხედოთ, აი თქვათ, გვაქვს რაღაც ოდენობით წყალი, მაგალითად ვაკვირდებით აუზს. და ახლა რომ გადავწყვიტო, რომ აი აქ ესე იგი ავიღე რაღაც ფენა და არ ვიცი როგორ, მაგრამ რაღაცნაირად ვიმოქმედე ესე ძლიერად და წავანაცვლე ერთი მიმართულებით. მაშინ ეს რას გამოიწვევს? ეს გამოიწვევს უბრალოდ ამ შეკუმშვის გავრცელებას, ხო? ანუ პეტალღა იქნება პრაქტიკულად, გავრცელდება აი ეს რხევა, ანუ ეს ფენა დაეჯახება მომდევნო ფენას, მომდევნო ფენა მომდევნოს და ასე შემდეგ, და ეს რხევა გავრცელდება წანაცვლების მიმართულებით, ანუ ტალღის გავრცელების მიმართულებით, ანუ პეტალღა იქნება. ახლა ამაზე რომ ვთქვა, რომ მოდი ახლა აქეთ ამ ხრიდან დავარტყავ და ვეცდები რომ ეს ტალღა გამოვიწვიო, რეალურად რაც მოხდება არის, რომ უბრალოდ ახლა ამ მიმართულებით გამოვიწვევ პეტალღას, მაგრამ ელასტიურობა რადგან არ გააჩნია წყალს ისე როგორც მყარ სხეულს, არაფერი არ იქნება რომ უკან დააბრუნოს შემდეგ ეს ფენა და აქეთ აღზრას დამატებით ეს ტალღა. და ეს არის სწორედ ის ლოგიკა, რატომაც ეს ტალღა გვაქვს მხოლოდ მყარ სხეულში. და ჩვენი ცოდნა ეს ტალღების და პეტალღების შესახებ გვეხმარება იმაში, რომ გავარკვიოთ როგორი არის დედამიწის სტრუქტურა.